თუ ჩვენ ვსაუბრობთ კლუბზე, რომლის მიზანი არის ის, რომ მან პირველ რიგში საკუთარ ჩემპიონატში გამოიჩინოს თავი და კიდევ ჩემპიონი გახდეს, ან რომელიმე საპრიზო ადგილი დაიკავოს და შემდეგ უკვე იფიქროს იმაზე, რომ რომელიმე ევროთასებზე ან ჯგუფში მოხვდეს, ამისთვის საჭირო არის ძალიან ბევრი რამე, ამისთვის საჭირო არის პირველ რიგში სტაბილურობა, სტაბილურობაში გულისხმობ, რა თქმა უნდა, როგორც ფინანსურ საკითხებს, ასევე გულისხმობ სუფთა სპორტულ საკითხებს, ამიტომ უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება იმ გეგმებს, იმ გრძელვადიან პროექტებს, ან იმ ხედვას, რომელიც აქვს ამა თუ იმ კლუბის სპორტული დირექტორი იქნება თუ პრეზიდენტი იქნება, ამას უკარსებთ მნიშვნელობა აქვს მართლ ადამიანს, რომელიც რეალურად პასუხისმგებელია იმაზე, რომ მისი კლუბი ფუნქციონირდეს გამართულად და ნორმალურად თავისი მიზნებიდან გამომდინარე. ჩემი აზრით და ჩემი ხედვით, ახალს ვერაფერს ვერ ვიტყვი. რეალურად არის ორი მიმართულება, ეს ყველგან ესია. ერთი არის თუ ვინმე ფიქრობს იმაზე, რომ ძალიან სწრაფად ვყისია, რაც შედეგი ქონდეს, ამისთვის აუცილებელი არის ძალიან დიდი ფინანსები და ისეთი ფეხბურთელების და ლეგიონერების ჩამოყვანა, რომლებიც რეალურად აკმაყოფილებენ იმ კრიტერიუმებს, რომ ეს თუ ის კლუბი მოხდეს იგივე ევროთასებზე. მეორე მიმართულება უკვე გრძელვადიანი, რომელსაც ჭირდება უკვე დეტალიზაცია და დეტალური მუშაობა წლების განმავლობაში იმისთვის, რომ ესა თუ ის ფეხბურთელი ინდივიდი შეინარჩუნო რაც შეიძლება დიდხანს და მას კონდეს მუდმივი პროგრესი, ეს უფრო რთული პროცესია, თუმცა ეს ისეთი პროცესია, რომელიც პირველ რიგში საინტერესო, აზარტულია და პლუს გრძელვადიან პერსპექტივაში დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მოიტანს შედეგებს იგივე თუნდაც ასაკობრივ ნაკრებებთან მიმართებაში, იმიტომ რომ იგივე ჩვენ სამეზობლოში რო ავიღოთ, არსებობენ კლუბები, რომლებიც ძალიან სწრაფად აღწევენ დიდი ფინანსების და დანახარჯების ხარჯზე იგივე ჯგუფურ ეტაპზე, თუმცა რომ ჩავხედოთ მათ შემადგენლობას, იქ აღმოვაჩენთ, რომ მაქსიმუმ 1, 2, 3 ფეხბურთელი იყოს ადგილობრივი და რეალურად სულ ლეგიონერების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი. სწორედ ამიტომ აღვნიშნე, რომ აქ თავარი არის მიზანი, თუ რა მიზანი აქვს ამა თუ იმ კლუბს. ეს ზოგადი შეფასება, რა თქმა უნდა, ყველაფრის. მე რას ვისურვებდი, როგორც საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელი და პირდაპირ შემიძლია ვთქვა ის მომენტები, რომლებიც ჩვენ გვაქვს, როდესაც უკვე მაღალ დონეზე გვიწევს თამაში იმ ფეხბურთელებით, რომლებიც საქართველოს ჩემპიონატს თამაშობენ. ეს არის პირველ რიგში ინტენსივობა, ეს არის პირველ რიგში კონტაქტური და აგრესიული თამაში, ამის პრობლემები ნამდვილად გვაქვს და ამ მიმართულებით ვისურვებდი, რა თქმა უნდა, გაუმჯობესებას ამ ყველაფრის. თუმცა მე ვცხოვრობ თქვენს გადაცემებს და ძალიან კარგი წამოწყება, ძალიან ბევრი კლუბის ხელმძღვანელი პრეზიდენტი იყო მოსული თქვენთან. ფიქრობენ, აკეთებენ, მსჯელობენ ამ საკითხზე, ძალიან კარგი ეს ყველაფერი და ვიმედოვნებ, რომ მომავალში აუცილებლად გამოსწორდება ეს ყველაფერი. სრული ვიდეო ნახე Newsmakers-ის YouTube არხზე. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე არხი, რომ არ გამოგჩეს შემდგომი საინტერესო სიახლეები.